მოგესალმებით. მე გახლავართ თემა მუხურაძე, ექიმი ანგიოლოგი, ბოხუას სახელობის სიზართა და დაავადება კარდიოვასკულარული ცენტრიდან. ოქტომბრივად კარანტინის პერიოდში და თვითიზოლაციის პერიოდში მომეცა საშუალება შევხვედროდით და გვესაუბრა ისეთ აქტუალურ თემაზე, როგორც არის ქვემოკიდურების ქრონიკული ვენური დაავადება, რომელიც კიდევ უფრო აქტუალური გახდა თვითიზოლაციის პირობებში და ასევე მოხარული ვარ, რომ საშუალება მაქვს უპასუხო თქვენს მიერ დასმულ ყველა იმ კითხვას, რომელიც თქვენთვის მეტად აქტუალურია. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩემი პირდაპირ ჩართვა დღეს ხორციელდება და თქვენთან შეხვედრა შესაძლებელი გახდა ფარმაცევტული კომპანია ArtPharma-ს ინიციატივის საფუძველზე, რომელიც ახორციელებს მეტად მნიშვნელოვან პროექტს Liveმედს, რომლის საშუალებითაც თქვენ შეგიძლიათ შეხვდეთ თქვენთვის საინტერესო ისაუბროთ და მიიღოთ პასუხი ყველა იმ საინტერესო კითხვაზე, რაც თქვენ გაწუხებთ განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც ყველანი იძულებული ვართ ვიყოთ თვითიზოლაციაში, დავრჩეთ სახლში და ნაკლებად გვაქვს საშუალება იმის, რომ შევხვდეთ სპეციალისტებს და მივიღოთ მათგან საჭირო რეკომენდაციები და რჩევები. როგორც მოგახსენეთ საუბრის დასაწყისი, ჩემი საუბრის ძირითად თემას წარმოადგენს ქვემოკიდურების ქრონიკული ვენური დაავადება, ქრონიკული ვენური უკმარისობა, რომელიც მრავალ თქვენგანს დარწმუნებული ვარ აწუხებს და უქმნის პრობლემას. მოკლედ, რომ შევეხო ეპიდემიოლოგიურ მონაცემებს, დაავადება არის საკმაოდ გავრცელებული მთელ მსოფლიოში, სხვადასხვა ქვეყანაში და ზოგადად ჩატარებული პოპულაციური და ეპიდემიოლოგიური კვლევების შეჯერებით დაახლოებით 70%-მდე მოსახლეობისას აღნიშნება აღნიშნული დაავადება მის სხვადასხვა სტადიაზე. მინდა აღნიშნო, რომ სქესში არის განსხვავება, ამ შემთხვევაში ქალები მეტად ავადდებიან ამ დაავადებით, ვიდრე მამაკაცები დაახლოებით 55% და მეტი ქალებსთან აღინიშნება აღნიშნული დაავადება, ხოლო კაცები 10%-დან 40%-მდე. რომ ვისაუბროთ რა განაპირობებს ამ დაავადების განვითარებას, აი ხშირად არის ხოლმე ისმის ხოლმე კითხვა, აი ექიმო, რატომ აქვს, ანუ დაუშვათ ან ჩემშობილს ჰქონდა, ან ჩემშობილს არ ჰქონდა, ან არავის არ ჰქონია, ან არასდროს არ მქონდა და დაუშვათ ახლა დამემართა. ამას რა თქმა უნდა განაპირობებს მთელი რიგი რისკ ფაქტორები, რომლებიც შესაძლოა დავყოთ მოდიფიცირებად რისკ ფაქტორებად და არამოდიფიცირებად რისკ ფაქტორებად. ახლა რო აღიხსნათ თქვენს ენაზე, მოდიფიცირებადია ის რისკ ფაქტორი, რომლის მოცილებაც ჩვენ შეგვიძლია და არამოდიფიცირებადი ის ფაქტორი, რომელიც ჩვენ ვერ ვერევით, ვერ მოვაცილებთ და ის იქნება გაყვება მთელი ცხოვრების განმავლობაში, ხო, შესაძლოა ის იყოს თანდაყოლილი ან შეძენილი ფაქტორი, რომლის მოდიფიცირება ჩვენ არ შეგვიძლია. ასაკი არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი, ანუ ასაკი 40 წელი და მეტი, რაც უფრო იზრდება ასაკი, მით მეტი არის რისკი განვითარების აღნიშნული დაავადების. გენეტიკური ფაქტორი, აქ ისმის ხოლმე ძალიან ხშირად კითხვა, როგორც აღვნიშნე, არ ქონია ჩემს არც ერთ მშობელს, არც არავის საერთოდ, მე რატომ აქვს. ანუ ისე შევეხები კლინიკურ კვლევის შედეგებს, რომლებიც იყო ჩატარებული ამ რისკ ფაქტორთან დაკავშირებით, 67%-ს პაციენტების ნანახი იქნა, რომ მშობლიდან ერთ-ერთს ჰქონდა ქრონიკული ვენური დაავადების სხვადასხვა ფორმა, ეს იყო ვარიკოზი თუ უბრალოდ შეშუპებითი ფორმა, აქედან 25% იყო მამაკაცი, ხოლო 62% იყო ქალბატონი, მაგრამ თუ იმ შემთხვევაში, როდესაც ორივე მშობელს ჰქონდა ქრონიკული ვენური დაავადება, ვარიკოზი ან შეშუპებითი ფორმა, დაახლოებით 90%-მდე. ეს ციფრი ახლა ცოტა
დიდი ციფრია, შესაძლოა მოგეჩვენოს, რომ ძალიან დიდი ციფრია, მაგრამ მე მაქვს მოყვანილი სხვადასხვა ჩატარებული კვლევების შედეგები, ყველაზე დიდი ციფრი რაც იყო, ეს არის 90% შემთხვევაში, თუ ორივე მშობელს აღენიშნება, შესაძლებელია, რომ გამოვლინდეს დაავადების სხვადასხვა ფორმა, თუნდაც საწყისი უმნიშვნელო უსიმპტომო ფორმა, მაგრამ იგი რა თქმა უნდა იქნება. და 20%-ს იმ შემთხვევებისა, რომელსაც აღენიშნება გენეტიკური ანამნეზი, შესაძლოა საერთოდ არ განვითარდეს ქრონიკული ვენური დაავადება. რის ფაქტორს წარმოადგენს ორსულობა. ხშირად არის ხშირია, როდესაც ქალებს ორსულობის შემდგომ უვითარდებათ სწორედ ვარიკოზული ვენები ან სტელიანგი ექტაზები, ეგრეთ წოდებული ობობასებრი ვენები, რომელსაც მოგვიანებით განმარტავ, რაზეა საუბარი. ესტროგენების მაღალი დონე სისხლში ასევე არის ესეთი ის ფაქტორი იმის, რომ განვითარდეს ქრონიკული ვენური უკმარისობა, რადგან იგი აქვე ვენური კედლის ტონუსის დაქვეითებასთან ასოცირებულია და აქედან გამომდინარე ჭარბი წონა და სხეულის მასის ინდექსი. ხშირად მსმენია თვითონ პაციენტისგან, რომ იცით რა ის ჩემზე მსუქანია სიტყვაზე უკაცრავად, ახლა ისეთ სიტყვას ვმარობ და იმას არ აწუხებს და იმე მაწუხ. ჭარბი წონა ნებისმიერ შემთხვევაში, ანუ არაჭარბწონიან და ჭარბწონიან პაციენტებს ერთნაირად უვითარდებათ, რა თქმა უნდა ეს დაავადება, მაგრამ ჭარბი წონის შემთხვევაში სიმპტომები მეტად არის გამოხატული. და რა თქმა უნდა, უფრო მეტად არის სიმპტომური, უფრო მეტად აწუხებთ და ამიტომაც არის ეს ჭარბი წონა რის ფაქტორი და მეტად არის მიმართული დაავადება პროგრესირებისკენ, უფრო სწრაფად პროგრესირებს. რომ თქვათ, რომ ჭარბი წონა, ანუ ჭარბი წონის შემთხვევაში დაგვემართება ეს დაავადება, ასე არ არის, მაგრამ პროგრესირება იქნება უფრო სწრაფი და სიმპტომები იქნება უფრო მეტად გამოხატული და ეს რა თქმა უნდა დააქვეითებს თქვენი ცხოვრების ხარეს, რადგან ქრონიკული ვენური დაავადების ყველაზე ისეთი მძიმე გამოსავალ და შედეგი არის ის, რომ ის აქვეითებს პაციენტების ცხოვრების ხარისხს. ის ჩივილები, რაც ამ დროს ჩნდება. შესაძლოა იყოს ტრავმა გადატანილი, რომლის შემდგომაც უშუალოდ ეს იყო რის ფაქტორი, რის გამოც განვითარდეს ქრონიკული ვენური დაავადება. ის შეიძლება იყოს პირველადი ან მეორადი, პირველადი ასოცირებულია ყველა იმ რის ფაქტორთან, რაც ვისაუბრეთ და ჩამოვთვალეთ, მეორადი შესაძლოა იყოს გადატანილი, წარსულში გადატანილი ღრმა ვენური თრომბოზის შედეგად განვითარებული, ეგრეთ წოდებული პოსტთრომბოზული სინდრომის დროს განვითარებული ქრონიკული ვენური უკმარისობა და პირველადი, როგორც მოგახსენეთ, შესაძლოა იყოს თანდაყოლილი, ეგრეთ წოდებული თანდაყოლილი სხვადასხვა ტიპის ვენური მალფორმაციები, სხვადასხვა ტიპის ვენური აპლაზიები, ან შესაძლოა ხშირად არის ხოლმე ასეთი შემთხვევა, როდესაც ახალშობილობის პერიოდში საჭირო გახდა რაღაც რეანიმაციული ღონისძიებები, ან უბრალოდ ცენტრალური ვენის კათეტერიზაცია, რამაც ჯერ კიდე ახალშობილობის პერიოდში გამოიწვია ღრმა ვენური თრომბოზი, ეს თავის დროზე არ იყო დიაგნოსტირებული და მოგვიანებით რამოდენიმე წლის შემდგომ მოდიან ჩვენთან პაციენტები ჩივილებით, რაც არის დამახასიათებელი ამ დაავადებისთვის, გამოხატული ვარიკოზული ვენებით და შემდგომ უკვე ეკოდუპლექს სკანერებით ხდება დიაგნოსტირება იმის, რომ ამ ადამიანმა ოდესღაც გადაიტანა ღრმა ვენური თრომბოზი, მაგრამ კლინიკურად მას ეს არ გამოვლენილა, ან არ ახსოვს. და ანამნეზიდანვე ირკვევა ხოლმე, რომ მშობელი ახსენებს, რომ დაუშვათ იყო ცენტრალური ვენის კათეტერიზაცია ბავშვობაში და იგი მოხდა ეს დაავადება წარიმართა ისე, რომ პრაქტიკულად სიმპტომი არ ქონია პაციენტს. ეხლა რომ შევაჯეროთ რა არის ქრონიკული ვენური დაავადება, ეს არის მორფოლოგიური და ფუნქციონალური დარღვევების მთელი სპექტრი. აქედან გამომდინარე, ჩვენ სპეციალისტები და ანგიოლოგები მთელ მსოფლიოში დღესდღეობით ვსაუბრობთ ერთ ენაზე, რომელსაც
რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული სიაპის კლასიფიკაცია, რომელიც არის დამყარებული კლინიკურ, ეტიოლოგიურ, ანატომიურ და პათოფიზიოლოგიურ ასპექტებზე. თქვენთვის გასაგებ ენაზე რომ თქვა, დაავადება ზოგადად სტადიურობა დაავადებების მოიცავს 6 სტადიას. პირველი სტადია უბრალოდ სინოლის სტადია, როდესაც პაციენტს აქვს ჩივილი, მაგრამ არ აქვს არანაირი ნიშანი გამოხატული დაავადების. რას გულისხმობს ნიშანი? დაუშვათ არ აქვს ვარიკოზი, არ აქვს ეგრეთ წოდებული ობობასებრი ვენები, ეს წვრილი კაპილარული ქსელი, რომელსაც ხშირად პაციენტები უწოდებენ სისხლჩაქცევებს, აი იცით რა იქ მომიჩნდება სისხლჩაქცევა და მე აღარ გადი. ეს არ არის სისხლჩაქცევა, ეს გახლავს ვარიკოზული ვენა, ობობასებრი, ეგრეთ წოდებული ობობასებრი ვენები, რომლებიც წარმოადგენს დაავადების პირველ სტადიას. იგი არის მხოლოდ კოსმეტიკური პრობლემა, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ შეიძლება ამ პირველი სტადიის დროს გქონდეს გამოხატული ვენური დაავადებისთვის დამახასიათებელი ნიშნები. რა ნიშნებია ეს? ეს არის სიმძიმის შეგრძნება ქვემოკიდურებში, ტკივილი, შეშუპება, რომელიც უფრო მეტად გამოხატულია დღის მეორე ნახევარში და მისი ვენური შეშუპების პათოგნური ნიშანი არის ის, რომ დილით ეს შეშუპება სრულად უნდა ალაგდეს, თუ ის არის ვენური უკმარისობით გამოწვეული და საღამოს უფრო მეტად იმატებს. ეს არის დაღლილი ფეხი, მოუსვენარი ფეხის სინდრომი, სიმხურვალე, წვა, ქავილი, რომელიც ზოგჯერ არის ხოლმე საწყისი ნიშანი ამ დაავადების გამოვლინების და ჩხვლეტის შეგრძნება, ზოგჯერ ამბობენ ხოლმე, ზოგჯერ დაბუჟების შეგრძნება. ეს ყველა ჩამოთვლილი ნიშანი, რაც მე ამ წუთში ჩამოთვალე, რა თქმა უნდა, არის დამახასიათებელი ქრონიკული ვენური დაავადებისთვის, მაგრამ უნდა მოხდეს დიფერენცირება, რა თქმა უნდა, სხვა მომიჯნავე იგივე პათოლოგიებთან, რომლებიც იწვევენ მსგავს სიმპტომებს. რომ გავაგრძელოთ სტადიებზე საუბარი, როგორც გითხარით, პირველი სტადია გულისხმობს ობობასებრი ვენების არსებობას, რომელსაც ტელეანგიექტაზიებს ან რეტიკულურ ვარიკოზს ვეძახით, ეს არის პატარა ისეთ ძაფისებრი ვენები, რომლებიც უფრო მეტად ქალბატონებს ძალიან აწუხებთ, რადგან უქმნის კოსმეტიკურ პრობლემას. მეორე სტადია გამოიხატება უკვე ვარიკოზული ვენების არსებობაში, როდესაც კანქვეშ გამოხატულია ვარიკოზული ვენები. მესამე სტადია ეს არის შეშუპებით სტადია, ანუ თუ თქვენ გაქვთ შეშუპება, უკვე გაქვთ დაავადებით მესამე სტადია და ხშირად, როდესაც მიმდინარე დაავადება პროგრესირებს და უკვე ხდება კანის ტროფიკის, ანუ კანის კვების დარღვევა, რადგან იმდენად დარღვეულია ფლებოდინამიკა, ვენური ჰემოდინამიკა, რომ ვითარდება კანის კვების დარღვევა, ტროფიკის დარღვევა და ეს გამოიხატება ჰიპერპიგმენტაციაში, ანუ წვივის ქვემო მესამედში კანის ფერის შეცვლით. ხდება მოყავისფრო ფერის კანი. ეს უკვე მიუთითებს მეოთხე სტადიაზე. როდესაც და მეოთხე სტადიას აქვს ორი სტადია, როდესაც უკვე პროგრესირებს დაავადება და ეს კანი იმდენად გათხელდება, რომ აი ყავისფერი ფერიდან გადადის უკვე მოთეთრო შეფერილობაში. ამას უკვე ვეძახით თეთრი ატროფიის სტადიას. და საბოლოო ყველაზე რთული, ყველაზე ბოლო სტადია, რაც არის დაავადების, ეს არის ვენური წყლურის ჩამოყალიბება, რომელიც იმ შემთხვევაში ეს არის მე-6 სტადია და იმ შემთხვევაში თუ ხორცდება, გვაქვს დაავადების მე-5 სტადია. პროცენტულად, რა თქმა უნდა, ყველაზე ხშირ შემთხვევაში გამოვლინდება ნულოვანი სტადია, ეს არის დაახლოებით 55%-მდე ნულოვანი სტადია, ვარიკოზული ვენები შედარებით ნაკლები სიხშირით გამოვლინდება, დაახლოებით 25%, 30%, არც კი. ანუ პირველი სტადია უფრო მაღალ პროცენტში გვხვდება, შეშუპებითი ფორმები 25-30%-მდე და შორს წასული ფორმები შედარებით ნაკლებად არის გამოხატული, ხოლო ვენური წყლურის განვითარება 0.2%-ია მოსალოდნელი. რო ვისაუბროთ მკურნალობის სტრატეგიაზე. პირველ რიგში, როდესაც ვლაპარაკობთ მკურნალობაზე, აუცილებლად უფრო მკურნალობაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, არის პრევენცია. რომ გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ დაავადება არ გადავიდეს მძიმე ფორმაში. რომ დაავადება დარჩეს უსიმპტომო, რაც
შეიძლება დიდხანს, რომ არ მივიღოთ სიმპტომები, რომელიც დააქვეითებს ჩვენი ცხოვრების ხარისხს. სწორედ ამისთვის არის მოწოდებული ყველა ის რეკომენდაცია, რაზეც თქვენ ექიმთან საუბრის დროს ამაზე გიწევთ ხოლმე ყველა რეკომენდაციის გავლა ზედმიწევნით კარგად. პირველი და მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ცხოვრების სტილის შეცვლა. ანუ თქვენი ცხოვრების სტილი. თუ თქვენ გაქვთ მჯდომარე ცხოვრების სტილი, ან გიწევთ დიდხანს ფეხზე დგომა პროფესიიდან გამომდინარე, ან მუშაობთ ისეთ ადგილას, სადაც არის მაღალი ტემპერატურა, გულისხმობა დაუშვათ საცხობები ან სხვა ისეთი გარემო, სადაც არის მაღალი ტემპერატურა, ეს გიქმნით, ეს არის პროფესიული ფაქტორი, რომელიც თქვენ დაავადების რისკს, რა თქმა უნდა, პროგრესირების რისკს ზრდის. და უნდა ვეცადოთ, თუ არის შესაძლებელი, რომ ამ რისკ ფაქტორის მოდიფიცირება მოვახდინოთ. არ ვიჯდეთ დიდხანს და არ ვიდგეთ დიდხანს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ გვაქვს ჭარბი წონა, უნდა დავიკლოთ, აუცილებლად მოვახდინოთ წონის კორექცია და ასევე მეტად მნიშვნელოვანი და სასარგებლო რჩევა, რა თქმა უნდა, რეკომენდაცია ექიმის თუ გაითვალისწინებთ, ეს არის სპეციალური ვარჯიშები, რომელიც დღის განმავლობაში უნდა აკეთოთ. თუ მუშაობთ ოფისში და გიწევთ დიდხანს ჯდომა, რეკომენდირებულია, რომ ადგეთ რამოდენიმე წუთი გაიაროთ, ან აკეთოთ სპეციალური ვარჯიშები იმისათვის, რომ იმუშაოს წვივის კუნთებმა. რადგან წვივის კუნთები წარმოადგენენ მეორე ტუმბოს იმისათვის, ეგრეთ წოდებულ ტუმბოს იმისთვის, რომ სისხლმა ქვემო კიდურებიდან იმოძრაოს ზემოთ მიმართულებით, ხო? ანუ რადგან ჰორიზონტალურად სითხეს არ შეუძლია ქვემოდან ზემოთ წასვლა, წვივის კუნთები სწორედ ამას ემსახურება. სპეციალური ვარჯიშები, ეგრეთ წოდებული ტერფის ვარჯიშები იმისთვის, რომ წვივის კუნთები იყოს ტონუსში. ადგეთ გაიაროთ, რა თქმა უნდა, გამოიაროთ, თუ საშუალება ივარჯიშოთ და ცურვა, რა თქმა უნდა, არის ერთ-ერთი ყველაზე რეკომენდირებული რჩევა ამ პაციენტებისთვის, რომელსაც გააჩნიათ ქრონიკული ვენური დაავადება. მეორე მეტად მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც არის, რაც მრავალ თქვენგანს ძალიან არ უყვარს და ამაზე საუბრის დროს ყველა ძალიან აპროტესტებს, ეს არის ელასტიური კომპრესიული ტრიკოტაჟის ტარება, რომელიც მნიშვნელოვნად ამცირებს დაავადების პროგრესირების რისკს. რაც შეეხება კომპრესიულ ტრიკოტაჟს, თვითონ არსებობს სხვადასხვა კლასი, 3 ძირითადი კლასი, ეს კლასები დამოკიდებულია თვითონ ზეწოლის ხარისხზე, რამდენად გიჭერთ ის თქვენ ეს ელასტიური გეტრი, რამდენად რა წნევით ხორციელდება ზეწოლა უშუალოდ აი ამ ქვემოყიდურებზე ვენებზე და განარჩევენ 3 კლასს. ამ კლასის შერჩევა აუცილებლად უნდა მოხდეს ინდივიდუალურად, მხოლოდ ექიმთან ვიზიტის შემდგომ. ხშირად მეკითხებიან, ანუ აფთიაქში მეტყვიან, ეს რა არის ზომა? არ არის ეს ზომა, ჩვენ გიწერთ მხოლოდ კლასი პირველი, კლასი მეორე, კლასი მესამე, ხოლო ზომა აუცილებლად უნდა შეირჩეს ან იმ დაწესებულებაში, სადაც გიწევთ ამ ჩურქის თუ გეტრის თუ გოლფის შეძენა. ზომის აღების შემდგომ თქვენ იქვე ინდივიდუალურად შეგირჩევენ ზომას, რა თქმა უნდა, მაგრამ არავითარ შემთხვევაში მორგების გარეშე არ შეიცინოთ, ჩაიცვით, მოირგეთ, გაიარეთ, გამოიარეთ, ნახეთ, რომ კომფორტულია თქვენთვის, იმიტომ ეს უნდა ატაროთ ხშირად. არ ნიშნავს ეს, რომ ჩაიცვით ერთ დღეს და გაიხადეთ მეორე დღეს, არა, ეს მუდმივად თუ დაავადება არის ქრონიკული და მას სჭირდება მუდმივი მკურნალობა, ხანგრძლივი მკურნალობა, მანამ სანამ მისი სიმპტომები არსებობს და გარდა სიმპტომებისა არ მოხდეს მისი პროგრესირება, ხო? ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, როდესაც შეიძენთ კომპრესიულ ტრიკოტაჟს. ეს იქნება გოლფი, მაღალყელიანი წინდა თუ კოლგოტი, ამას რა თქმა უნდა თქვენი ექიმი გირჩევთ ინდივიდუალურად თქვენთან საუბრის შემდგომ. მედიკამენტოზურ თერაპიას რაც შეეხება, ხშირად ისმის კითხვები არის თუ არა დაავადება სეზონური. დაავადება არ არის სეზონური, დაავადება არის ქრონიკული. იგი არის მთელი წლის განმავლობაში და მისი მართვა და მასზე კონტროლი მნიშვნელოვანია მთელი წლის განმავლობაში. უბრალოდ ზაფხულის პერიოდში და ცხელ პერიოდში
უფრო მეტად ხდება სიმპტომები და სიმპტომების გამოვლინება ხდება მეტად. ამიტომ ეს რაზეც ახლა ვისაუბრეთ, ცხოვრების წესი, კომპრესიული ტრიკოტაჟი და ასევე ფარმაკოთერაპია, ანუ მედიკამენტოზური თერაპია მნიშვნელოვანია მთელი წლის განმავლობაში. ეს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, თქვენ მთელი წელი უნდა სვათ წამალი, რა თქმა უნდა, ეს წამლის რეჟიმით და დოზირებაც და წამლის შერჩევაც უნდა მოხდეს აუცილებლად ინდივიდუალურად თქვენი ექიმის მიერ. და ის პერიოდებიც, რა თქმა უნდა, რადგან ზაფხულში მეტად არის გამოვლინდება ეს სიმპტომები. ამიტომ უკეთესია და უმჯობესია, რომ ცხელ პერიოდის დადგომასთან ერთად ჩვენ აუცილებლად დავიწყოთ მედიკამენტოზური თერაპია. დღესდღეობით რაც არის მოწოდებული ქრონიკული ვენური უკმარისობის სამკურნალოდ, მრავალი სამკურნალო საშუალება, რაც დღეს გვაქვს ბაზარზე, რასაც თქვენი ექიმი, რა თქმა უნდა, გირჩევთ, ეს შეიძლება იყოს მრავალკომპონენტიანი მედიკამენტი ან სხვა მედიკამენტი. ყველა არის მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ეფექტური და მათაც აი ჩატარებული კლინიკური კვლევების საფუძველზე აქვთ რეკომენდაციის სხვადასხვა ხარისხი. ესეც აუცილებლად უნდა გაიაროთ თქვენს ექიმთან საუბრის შემდგომ. და რა თქმა უნდა, მრავალკომპონენტიანი პრეპარატი ამ შემთხვევაში ალბათ უფრო მეტად არის რეკომენდირებულს ვერ ვიტყვი, უფრო მეტად ეფექტური იქნება ამ შემთხვევაში. და ადგილობრივი წასასმელი საშუალებები, ეგრეთ წოდებული გელები, რომლებიც თქვენ ალბათ მრავლად გსმენიათ, რომლის გამოყენება აუცილებლად უნდა მოხდეს წელი წლის განმავლობაში. ზოგჯერ ექიმი გვირჩევს, რომ გამოვიყენოთ გელები მანამ სანამ გვაქვს სიმპტომები, თუმცა გელს არ აქვს მხოლოდ სამკურნალოს დანიშნულება, გელს აქვს საპროფილაქტიკო დანიშნულებაც, ამიტომ ეს ადგილობრივი საშუალებები მე გირჩევთ, რომ მთელი წლის განმავლობაში გამოიყენოთ. დღეში ორჯერ ან ერთჯერ დღის ბოლოს. და რაც შეეხება კონტრასტული დუში, ეგრეთ წოდებული. ანუ დღის ბოლოს თქვენი ცივი გრილი დუშით გაიკეთოთ ქვემოგიდურების მასაჟი, ქვემოდან ზემოთ, წყალი არ უნდა იყოს ცივი, რადგან არ გამოიწვევს სახსრების პრობლემა, გრილი წყლით გაიკეთეთ მასაჟი. წვივის არეში, მხოლოდ წვივის არეში. იხმარი კომპრესული ტრიკოტაჟი პრინციპში ალბათ ყველა ვეღარ დავამატებ სხვას ვერაფერს, მოდი გადავიდეთ იმ კითხვებზე, რაც იყო შემოსული თქვენგან, რომ დრო არ დავკარგოთ. პირველი კითხვა, რასაც ვხედავ, ეს არის ქალბატონი, რომელსაც აქვს სიმსიმე, კუნთის კანკალი, წვის შეგრძნება, განსაკუთრებით საღამოს. იგივე სიმპტომები აქვს დედასაც, განსაკუთრებული სახლში ყოფნის დროს. დედიმერი არის ნორმის ფარგლებში, შეიძლება თუ არა მივიღო სხვა. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა კითხვისთვის. რა თქმა უნდა, თქვენ აღწერთ ქრონიკული ვენური უკმარისობის ნიშნებს, თქვენ გაქვთ ქრონიკული ვენური დაავადება და რა თქმა უნდა, ის უფრო მეტად პროგრესირებს, რადგან გიწევთ სახლში ყოფნა, ნაკლებად მოძრავი წესი გაქვთ ცხოვრების. ერთადერთი, რასაც მე გირჩევთ სახლში ყოფნის დროს, თუ გაქვთ შეძენილი ელასტიური ტრიკოტაჟი და არ გიწევთ ვერ ახერხებთ მოძრაობას და გარეთ გასვლას, რომ ისეირნოთ ფეხით, იხმარეთ ეს ელასტიური გეტრი, თუ არა შეიძლება დაიხოთ ელასტიური ბანდი. რაც შეეხება ეს ანალიზები, რაც ჩამომითვალეთ, ეს რა თქმა უნდა ქრონიკული ვენური დაავადების განვითარებას ან პროგრესირებას ეს რაც წერიათ არ განაპირობებს. და რაც შეეხება იმ წამალზე, რაც თქვენ ახსენეთ,
ეს მაგნიბებს მე ვერ გირჩევთ ამის ასე დისტანციურად თუ არ ვნახე არ გავსინჯე პაციენტი, უბრალოდ არ შევისწავლე პრობლემა, ასე რომ მაპატიეთ. თუმცა თქვენ რადგან არის ეს ჩივილები ქრონიკული ვენური დაავადების გამოწვეული, მედიკამენტოზურ თერაპიას ამ შემთხვევაში გირჩევდით, რომ დაიწყოთ ვენოტონური საშუალების მიღება. კითხვა შემდეგი, ღამით მაქვს ისეთი შეზნება, თითქოს არ ვიცი, ეს არის მოუსვენარი ფეხის სინდრომი, მაქვს გაკვანწვის და ტკივილის შევძნება. ხო, ეს არის მოუსვენარი ფეხის სინდრომი. როდესაც ვსაუბრობთ მოუსვენარი ფეხის სინდრომზე, ეს რა თქმა უნდა ახასიათებს ქრონიკულ ვენურ დაავადებას, თუმცა აუცილებლად უნდა იყოს გამორიცხული ხერხემლის პრობლემა, ნევროლოგიური პრობლემა, რომ არ მოდიოდეს ეს ყველაფერი წელის მალევიდან, ხო? ან შესაძლოა იყოს რაღაცა დეფიციტი ელექტროლიტების, ეგრეთ წოდებული კალიუმი, კალციუმი, მაგნიუმი, ამ დროს რა თქმა უნდა თქვენს ექიმს უნდა მიმართოთ, რომ მან ეს ყველაფერი კარგად გააკონტროლოს და იმის მიხედვით დაგინიშნოთ სათანადო მედიკამენტი. თუმცა შეგიძლიათ მიიღოთ ადგილობრივი საშუალებები, გელები, რომლებიც გამოიყენება ქრონიკული ვენური უკმარისობის სამკურნალოდ, რა თქმა უნდა და მიიღოთ ასევე ტაბლეტიც. და იცადეთ, რომ დიდხანს არ იჯდეთ, უფრო მეტად იმოძრაოთ და ივარჯიშოთ, რა თქმა უნდა. მეორე კითხვა, დღის განმავლობაში ფეხების ტკივილი და წვის შეგრძნება. ზამთარში არ მაქვს, მხოლოდ გაზაფხულ ზაფხულში. ან როცა მაცვია ქოსლიანი. შეიძლება იყოს ვარიკოზი, რას მირჩევთ. კითხვას, რაც კითხვა შეიძლება იყოს თუ არა ვარიკოზი, ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ არის ქრონიკული ვენური დაავადება, მაგრამ ვარიკოზი, როგორც ვისაუბრე ჩემს აქამდე წინა სიტყვა, ეგრეთ წოდებულ წინა სიტყვაში. ეს არის მეორე სტადია დაავადების, რომელსაც აუცილებლად უნდა ვიზუალურად ჩანდეს ეს ვენა, გამობერილი, გამობურცული ვენა, მხოლოდ ამას გვია ვარიკოზი. ქრონიკული ვენური უკმარისობა დიდი ალბათობით გაქვთ, რადგან ზუსტად ის სიმპტომები ჩამოთვალეთ, რაც მისთვის არის დამახასიათებელი და ძალიან კარგი მნიშვნელოვანი კომპონენტი შემახსენეთ ქუსლიანი ფეხსაცმელი. ქუსლი რეკომენდირებულია არა უმეტეს 4-5 სანტიმეტრი, ეს არის იდეალური ზომა ქუსლის, არც უძირო ფეხსაცმელი, უქუსლო ფეხსაცმელი არ არის რეკომენდირებული და არც ძალიან მაღალქუსლიანი ფეხსაცმელი, რომ ეს ორივე შემთხვევაში უწყობს დაავადების პროგრესირებას ხელს და სიმპტომების გამოვლენას, რა თქმა უნდა, უწყობს ხელს. გირჩევთ ცოტა დაადაბლოთ ქუსლი, სილამაზეს შესწიროთ თქვენი ჯანმრთელობას. გაზაფხულ-ზაფხულში, რადგან იმატებს სიმპტომები, დაიწყოთ მიღება სამკურნალო საშუალების და გელების სიხმარით. ელასტიური გეტრი, როგორც აღნიშნე, მოკლედ ყველა შემთხვევაში, არ გამეორდე ყველასთან, ელასტიური ტრიკოტაჟი, გელი, ადგილობრივი საშუალება და ფარმაკოთერაპია, ეს არის რეკომენდირებული დაავადების ყველა სტადიაზე. რაც შეეხება ქირურგიულ მკურნალობას და ეგრეთ წოდებულ სკლეროთერაპიას, ეს არის უფრო შორსწასულ სტადიაზე. ქირურგიული მკურნალობა არის რეკომენდირებული იმ შემთხვევაში, თუ გაქვთ ვარიკოზი, თუ ეკოდუპლექს სკანირებით არის დადგენილი, რომ არ აღინიშნება რეფლუქსი და ეკოდუპლექს სკანირებით საჭიროებს ფლებოდინამიკის კორექციას ქირურგიულად, მხოლოდ ამ შემთხვევაში არის რეკომენდირებული ქირურგიული მკურნალობა და აი ამ პირველი სტადიის, რომელიც ყველაზე მეტად აწუხებთ ქალბატონებს, ეს ობობასებრი ვენები, რომელიც კოსმეტიკური პრობლემა, ამ შემთხვევაში მე გირჩევთ რა რეკომენდირებულია, რომ გაიკეთოთ სკლეროთერაპია, რომელიც არის კოსმეტიკური პროცედურა. თუმცა არც ერთი ეს ქირურგია და სკლეროთერაპია არ ნიშნავს, რომ თქვენ დაავადება ამით აღმოიფხვრა და თქვენ დაავადება აღარ გაქვთ. დაავადება გრძელდება და მისი მართვა არის საჭირო, როგორც გითხარით, მთელი წლის განმავლობაში. რაც ჩამოვთვალე აი ამ საშუალებების, ცხოვრების წესის მოდიფიცირება, კომპრესიული ტრიკოტაჟი, მედიკამენტი, განსაკუთრებით ზაფხულის წელიწადის ცხელ პერიოდში და ადგილობრივი საშუალებები თითქმის მთელი წლის განმავლობაში.
ხო? შემდეგი კითხვა, ქვემო კიდურებზე განსაკუთრებით წვის მიდამოში გამოხატული კაპილარები ძალიან მეტყობა, განსაკუთრებული ჩივილები არ მაქვს, მაგრამ როგორც კი ქუსლიანს ჩავიცა, ზუსტად მაგ ადგილებში სიმხურვალეს განცდა, რა შეიძლება გავაკეთო იგივე. თუ გაქვთ გეტყობათ ეს კაპილარები, მე გირჩევთ გაიკეთოთ სკლეროთერაპია, კოსმეტიკური პროცედურა, რომ გაილამაზოთ ფეხები. მაღალი ქუსლიანის ჩაცმას დიდი ხნით არ გირჩევთ, თუ მაინც გინდათ ჩაიცვათ და ატაროთ, მაშინ იხმარეთ ელასტიური გეტრი კომპრესიულ ტრიკოტაჟში. ან იცადეთ, რომ იაროთ ცურვით დაკავდეთ, იაროთ აუზზე, დაკავდეთ ცურვით, მაშინ ეს თქვენი სიმპტომები შემცირდება. ზაფხულში აუცილებლად გირჩევთ მედიკამენტს. ფეხების წვა, სიმძიმე, შეშუპება, ყავისფერი, კანზე გამიშთა პატარა ყავისფერი ლაქები, მაქვს დიაბეტი, არის თუ არა ერთმანეთთან კავშირში, სოფელში ცხოვრობ და ვერ მივდივარ ექიმთან, რა შეიძლება დავლიო ან გავაკეთო, ძალიან მაწყობს. ამ ქალბატონია, ამ ქალბატონს პირველ რიგში ვურჩევ აუცილებლად, რადგან აქვს დიაბეტი, აუცილებლად ერთი ვიზიტი საჭიროა ანგიოლოგთან იმისთვის, რომ შეფასდეს მისი არა მარტო ვენური, არამედ რაც უფრო მნიშვნელოვანია შაქრიანი დიაბეტის დროს არტერიული სისტემა. იმისთვის, რომ არის თუ არა მაღალი დიაბეტური ტეპის განვითარების რისკი, ხო? აუცილებლად ეს უნდა იყოს გაკონტროლებული და თუ საჭიროა მკურნალობა დროულად დაწყებული, არ მოხდეს პროგრესირება დაავადებით. რაც შეეხება აი ამ ლაქებს, როგორც მე ვისაუბრე, ეს არის ქრონიკული ვენური დაავადების მეოთხე სტადიისთვის დამახასიათებელი, ეს შესაძლოა იყოს ამით განპირობებული, თუმცა შესაძლოა იყოს შაქრიანი დიაბეტის გამოვლინებაც. ამიტომ ამ შემთხვევაში, რადგან გვაქვს შაქრიანი დიაბეტი, ასე დისტანციურად ვერაფერს ვერ გირჩევთ, ერთ-ერთი ადგილობრივ საშუალებებს აქტიურად გირჩევთ, რომ მოიხმაროთ აი ეს გელები, რაც არის მოწოდებული. ეს არანაირ უკუჩვენებას თქვენთვის არ წარმოადგენს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მოუაროთ ტერფებს, ისე როგორც თქვენი ენდოკრინოლოგი გირჩევთ. თუ რა თქმა უნდა, ჯერ არ მიგიმართავთ ანგიოლოგისთვის და მიმართოთ რა თქმა უნდა ანგიოლოგს. შემდგომი კითხვა, ფეხები მისივდება მტკივ და გაზაფხულ ზაფხულში. რა პრეპარატი შემიძლია ასეთ დროს დავდივო? როგორც აღვნიშნე, დღესდღეობით არის მოწოდებული მრავალი პრეპარატი, რომლებიც აი სწორედ ამ ფლებოდინამიკის კორექციის და ვენური კედლის ტონუსის გაზრდისთვის არის მოწოდებული. ამ შემთხვევაში მე გირჩევთ მიიღოთ ის პრეპარატი, რომელიც აქვს ჩვენს მასპინძელი, ასე ვთქვათ, ArtPharma-ს პრეპარატი, რომლის რეკლამასაც ალბათ თქვენ იხილავთ, მე ამის რეკომენდაციას გაძლევთ, რომ მიიღოთ, ან მიმართოთ, რა თქმა უნდა, ანგიოლოგს და ინდივიდუალურად რა პრეპარატსაც ის ანგიოლოგი შეგირჩევთ, მიიღოთ ის პრეპარატი, რა თქმა უნდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც სახლში ვზივარ, განსაკუთრებით მომემატა ფეხებში დისკომფორტი. დღის განმავლობაში იმდენად არა, მაგრამ საღამოობით მაქვს სიმხურვალის შევძნება. თითქოს არ ვიცი, რა მდგომარეობაში დავალაგო. რა გავაკეთო, რას გირჩევთ? გირჩევთ არიჯდეთ დიდხანს, გირჩევთ იაროთ, თუნდაც სახლში, აკეთოთ აი ეს წვივის ვარჯიშები, ან ჩაიცვათ ელასტიური გოლფი, კომპრესიული კლასის შერჩევა მიჭირს, რადგან ეს აუცილებლად პირადი კონსულტაციის შედეგად უნდა მოხდეს, მაგრამ საპროფილაქტიკოდ პირველი კლასი ალბათ საკმარისი იქნება, მაგრამ ყველაზე უფრო მეტად გირჩევთ, რომ იმოძრაოთ, იაროთ ბევრი, გამოიყენეთ ადგილობრივი საშუალებები და როგორც კი დაიწყება მაღალი როგორც იქნება ტემპერატურა მოიმატებს, იმედიაოდ ეს მე მოიმატებს, მაისიდან, ივნისიდან დაიწყოთ მედიკამენტის მიღება. მოგესალმებით, ფეხზედობის მერე დამიწყო ფეხებში სიმძიმის და წვის შევხსნება. ეხლა ბავშვს არის ლაქტაციის პერიოდშია, რა გავაკეთო, რას მირჩევთ? ლაქტაციის პერიოდში მხოლოდ და მხოლოდ შემიძლია გირჩიოთ ელასტიური კომპრესია და ადგილობრივი საშუალებები.
ფარმაკოთერაპიას ან მედიკამენტოზურ თერაპიას ამ შემთხვევაში ვერ გირჩევთ, იმიტომ რომ ეს აუცილებლად ინდივიდუალურად იქნება კონსულტაციის შედეგად უნდა მოხდეს, ასე ცოტა მირჩევს გირჩევთ, მაგრამ ადგილობრივი საშუალებები, ელასტიური ტრიკოტაჟი, კომპრესიული გეტრები შეგიძლიათ იხმაროთ. მოგესალმებით, მე-5 წელია მაქვს დიაგნოსტირებული ვენური უკმარისობა. ყოველ ჯერზე ექიმი მიგრძელებს ერთი და იგივე წამალს, მაგრამ გზები იყო დაგეტილი, ეს ვერ ჩამოვედი. ეს წამალი ვატყობ, რომ არ მაძლევს უკვე შედეგს. კუჭის სიმძიმე მეწყება, თამცავი. კიდევ იცით რა, მე ნამდვილად ვერ შეგიცვლით თქვენი ექიმის მიერ დანიშნულ მკურნალობას. თუ დაუშვათ გეწყებათ კუჭის ტკივილი, მნიშვნელოვანია რომ მიმართოთ გასტროენტეროლოგს, რომ გაირკვეს რა ტკივილია ეს. შესაძლოა სულაც არ არის წამით პროვოცირებული, რაც შეიძლება შევცვალოთ თუ არა წამალი, მე ამას ვერ გირჩევთ, იმიტომ რომ არ იქნება ჩემგან არაეთიკურია. ისევ და ისევ გირჩევთ, რომ მიმართო იმ ექიმს, ვინც დაგინიშნათ ეს წამალი, უთხრათ ეს პრობლემა, რომ გაქვთ კუჭნაწლავის პრობლემა და მისდიოთ მის რეკომენდაციას. ჩემგან, რა თქმა უნდა, მე გირჩევთ რეკომენდაციას, რომ მიმართოთ გასტროენტეროლოგს, რომ გაირკვეს რა პრობლემაა, რატო გაწუხებთ, რატომ გაქვთ ტკივილი ამ დროს. ხო, მარტო ერთი რა თქმა უნდა არ არსებობს, ამიტომ თქვენს ინდივიდუალური კონსულტაციის შედეგად ექიმი შეგირჩევთ უფრო იმ ისეთ წამალს, რომელიც ნაკლებად გამოიწვევს ამ ჩივილებს. შემდგომი კითხვა, ვარჯიშობს, სწორად ვიკვებებ, მაგრამ მაინც მაქვს ყოველ სახამს ფეხები დაგრილობის და წვის შევთნება. მეშინია რომ ბენები არ გამომივიდეს. რას მირჩევთ? გირჩევთ, რომ დიდხანს არ იჯდეთ, არის გასაგებია რომ ვარჯიშობთ, გასაგებია რომ სწორად იკვებებით, მაგრამ ფეხებში დაღლილობა და წვის შეგრძნება ეს არ ნიშნავს, რომ სწორი კვება და ვარჯიში 100%-ში ამას ყველაფერს აგილაგებთ. ამას ჭირდება მკურნალობა. ისევ იგივე, რაზეც გქონდა საუბარი. მედიკამენტოზური თერაპია, ადგილობრივი საშუალებები, კომპრესიული ტრიკოტაჟი და ზაფხულში ცურვა არის საუკეთესო მეთოდი იმისთვის, რომ მოხდეს პრევენცია და სიმპტომების დროული ალაგება. შემდგომი კითხვა, ერთი თვე რაც დავიწყე ვარიქსინალის გელი, მქონდა წვირიდან მოყოლებული შესვებული ფეხი და პერიოდულად მიხურდა. დღეში ორჯერ ვისვამ და აშკარად ვქნევ შედეგს. რამდენი ხანი შეიძლება გავაგრძელო გამოყენება? მთელი ცხოვრება. რადგან ეს პრეპარატი, ეს გელი ამ შემთხვევაში ვარიქსინალი არის, თქვენ გაძლევთ შედეგს, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ იხმაროთ, როგორც გითხარით, დაავადება არის ქრონიკული და მისი მართვა მნიშვნელოვანია მთელი წლის განმავლობაში, რომ არ მოხდეს სიმპტომების, დაავადების პროგრესირება და სიმპტომების გაუყარესება. ასე რომ ჩემი პასუხია, შეგიძლიათ იხმაროთ მთელი ცხოვრება. მანამ სანამ გექნებთ სიმპტომები. გამარჯობა, ვარ 42 წლის, ანგიოლოგთან არ ყოფილა, მაგრამ ყველა სიმპტომი მაძახობს თითქმის, რასაც ამბობენ ხოლმე. შეშუპება, სიმძიმის შეგრძნება, დაღლილობა, თბილისში არ ვარ, სანამ შევძლებ, რომ გამოკვლევები გავიკეთო, რას მირჩევთ. წაისვით და დალიეთ, ორივეს გირჩევთ და თუ არ გაქვთ მორგებული ელასტიური ტრიკოტაჟი, კომპრესიული ტრიკოტაჟი, თქვენი ექიმის მიერ შეგიძლიათ უბრალოდ ელასტიური ბანდი იყიდოთ საშუალო წელადობით და ეს დაიხვიოთ. რაც შეეხება მედიკამენტს, გირჩევთ იმ მედიკამენტს, რომელიც არის მოწოდებული ამის სამკურნალოდ, თუ არასდროს არ ყოფილიყართ ანგიოლოგთან, მე მაინც გირჩევთ, რომ ანგიოლოგს მიმართოთ და მერე მოხდეს უფრო დეტალურად მედიკამენტის შერჩევა, თუმცა რა თქმა უნდა, შეგიძლიათ იხმაროთ თუნდაც ჩვენი მასპინძლის ეგრეთ წოდებული ვარიქსინალი და მერე აუცილებლად მიმართოთ ანგიოლოგს. იმიტომ რომ ამ წამის შერჩევა აუცილებლად უნდა მოხდეს ინდივიდუალური ვიზიტის შემდგომ. გამარჯობა, კაპილარები მაქვს ფეხებზე ძალიან მკვეთრად გამოხატული, ხშირად მიწევს ფეხზე დგომა და მერე დღის ბოლოს მაქვს შეშუპება. რას მირჩევთ? ექიმთან ახლა არ მივდივართ. გირჩევთ
რადგან ხშირად გიწევთ ფეხზე დგომა, თუ არ გაქვთ საშუალება რომ იაროთ, ისე ირნოთ დაახლოებით 15 წუთი მაინც, მაშინ აუცილებლად გიჩვენთ ელასტიურ ტრიკოტაჟს, ადგილობრივ საშუალებას და ისევ მედიკამენტოზურ თერაპიას. ახლა უკვე, იმიტომ რომ უკვე მაისის ბოლოდან უკვე უნდა მნიშვნელოვანი რომ იყოს მედიკამენტი ჩართული მკურნალობის სქემაში. მაქვს გარეგნული ვენები და ტკივილი მაწუხებს სიმძიმეს, თუ არის მკურნალობის ასეთ ვენებზე შედეგენი, შიდა ვენებზე არ არის პრობლემა, ოპერაცია მაქვს გაკეთებული, რაც ამასაც ვთქვათ, შედეგი ისეთი აღარ მაქვს, როგორც თავიდან. ეს ვარიქსინალი როში დავლიო შეიძლება, რა თქმა უნდა შეიძლება, ვარიქსინალი ზუსტად ისევეა მოწოდებული ამ დაავადების სამკურნალოდ, როგორც სხვა მისი ანალოგი, რა თქმა უნდა შეგიძლიათ ვარიქსინალი დალიოთ. ჩემი პასუხი არის შეგიძლიათ დალიოთ ვარიქსინალი. ქალბატონ თეა გამარჯობა, როგორ შეიძლება დავიცვათ თავი ვენური დაავადებისგან, დედაჩემს აქვს გამოხატული, ვარ 33 წლის და ვატყობ, რომ პერიოდულად მეც მაქვს საღამო მცირე დისკომფორტი კიდურში. რაზამებს მივმართო? საპრევენციოდ პრევენცია. როგორც ვისაუბრე პრევენციაზე, ძალიან გაგვიგრძელდა ერთი და იგივე თემაზე საუბარი. პრევენციისთვის საუკეთესო არის ის, რომ არ იჯდეთ დიდხანს, არ იდგეთ დიდხანს. თუ გაქვს საშუალება ცურვის დაკავდეთ ცურვით, იხმაროთ ადგილობრივი საშუალებები, ზაფხულში ისევ მედიკამენტი და ელასტიური ტრიკოტაჟი, რომელიც არის მეტად ეფექტური, რომ არ მოხდეს დაავადების პროგრესირება და გამოვლენა. ვარ სპორტსმენი, რა თქმა უნდა ვაგრძელებ ვარჯიშს სახლშიც, მაგრამ ბოლო დროს ვაწყობ სიმძიმის შეგრძნება. რას მირჩევთ? სპორტი სხვათა შორის არის ერთ-ერთი სპორტის სხვადასხვა სახეობა არის რისკ-ფაქტორი ვენური დაავადების განვითარების. ამიტომ მე არ ვიცი როგორ რა სახის ვარჯიშებს აკეთებთ, ამიტომ ცოტა მიჭირს ამაზე კითხვა პასუხის გაცემა, რით არის ეს პროვოცირებული სიმძიმის შეგრძნება. შესაძლოა რაღაც არაცა თანაბარი დატვირთვით, ან შესაძლოა იყოს ნევროლოგიური ხასიათის, ამიტომ ვერ ვიტყვი ასე პირდაპირ, რომ ეს მხოლოდ ქრონიკული ვენური დაავადების გამოწვეულია და შესაბამისად რჩევასაც ვერ მოგცემთ. ჯობს რომ ინდივიდუალურად მიმართოთ ანგიოლოგს და მოხდეს დიფერენცირება, რასთან არის კავშირში. მაქვს გაკეთებული დოპლერი, მცირედი საწყისი სტადია, 56 წლის ქალბატონი, მოსვენებელ მდგომარეობაში, ქვედა კიდურებში ფეთქვა და კრამპი, ბარძალის ყუნდების პროთრომბინი 104 მაქვს. რას მირჩევთ? ხო, კრამპები არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი დამახასიათებელი სიმპტომი ვენური უკმარისობის, თუმცა, როგორც აღნიშნე საუბარში, უნდა გამოირიცხოს არ იყოს ნევროლოგიური გენეზის. ამიტომ ნევროპათოლოგს აუცილებლად მიმართოთ და ასევე უნდა ვნახოთ სისხლში როგორია ელექტროლიტების დონე, რომელიც უფრო მეტად ასოცირდება ხოლმე ასეთი ტიპის დაზიანებებთან. თუ ეს არც ერთი, არც მეორე არ არის პასუხისმგებელი ამ ჩიულზე, მაშინ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, მიიღოთ ქრონიკული ვენური უკმარისობისთვის მოწოდებული მედიკამენტი და ყველა ის რეკომენდაცია, რაზეც მე აქამდე ვისაუბრე. ან 48 წლის მანამდე არ შემიჩნევია, მაგრამ ახლა რაც სახში გვაქვს, ელემენტარული სახის საქმეების მერეც აღამოს მაქვს ისეთი ტკივილი და დისკომფორტი, რომ ადგილს ვერ პოულობ. მცირე შეშუპება ცანამეგინთან მივალთ, რას მირჩევთ? ეს არის მოუსვენარი ფეხის სინდრომი, ეს არის ჩივილი, რომელიც ასოცირდება სწორედ აი ამ თვითიზოლაციასთან. მე ვფიქრობ, ეს каранტინი რო ჩაივლის და პანდემიის დასრულების შემდგომ ქრონიკული ვენური უკმარისობის ერთ-ერთ თვითიზოლაცია შეიტანა COVID ასოცირებულ თვითიზოლაციას, ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა. ელასტიური ტრიკოტაჟი იხმარეთ, იგივე რეკომენდაციას მოგცემთ, იმოძრავეთ, იარეთ, რაც შეიძლება, შეძლების დაგვარად იარეთ. თუ დაუშვათ სიარულს ვერ ახერხებთ, მაშინ უფრო მეტად ეცადეთ, რომ წამოწვეთ, მიიღოთ ჰორიზონტალური მდგომარეობა, ფეხი იყოს დაახლოებით ფეხი იყოს გულის დონეზე, იმისთვის, რომ ვენური ფლებოდინამიკა იყოს დარეგულირებული, ამის შემდგომ ეს შეშუპება, რა თქმა უნდა, ნაკლებად განვითარდება ხოლმე.
მოგესალმებით, ვატარებ ელასტიურ წინდებს 52 წლის სიცხეში რომ იწყება ჩემი ტანჯვა იწყება, შევცვალო წამალი, ვიდრე რომ მაგ შეიძლება თითქოს მიეჩვია ორგანიზმი. ArtPharma-ს საიტს ედებს ვარიქსინალის აბები და გელი, შეიძლება თუ არა რომ დავლიო და წავისვა. რამდენი ხანია კურსი და რას მირჩევს? რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დაღლიოთ და წაისვათ კიდეც სამშობლო მედიკამენტი. კურსის ხანგრძლივობა არის ჩვეულები ისეთი, როგორც ნებისმიერი მედიკამენტის დროს, მთელი ზაფხულის, 3 ზაფხულის მთელი პერიოდი უნდა იხმაროთ აუცილებლად, შემდგომ უკვე სიმპტომების მიხედვით. თუ სიმპტომები ვითარდება, ერთობა მედიკამენტოზური თერაპია, თუმცა ყველა ის კომპონენტი, რაც მე ვისაუბრე, ელასტიური ტრიკოტაჟი, ადგილობრივი საშუალებები და ცხოვრების წესის მოდიფიცირება მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ სიმპტომები იყოს ნაკლები და არ მოხდეს დაავადების პროგრესირება. ქალბატონი 62 წლის გამოხატული ვენებით აქვს წიწკნის შეგრძნება ამობურცვის ადგილად თითქოს ცეცხლი მიკიდია. რას გირჩევთ? მე გირჩევთ, რომ აუცილებლად მიმართოთ ექიმს, ჩაიტაროთ ეხოდუპლექს სკანირება, თუ ეს არის ვარიკოზი, ამ შემთხვევაში ქირურგიულ მკურნალობას გირჩევთ, რა თქმა უნდა, და პლუს ყველა იმ საშუალებას და იმ რეკომენდაციას, რასაც მე ვისაუბრე. სიმძიმე ფეხებში, ადვილად ვიღლების სიარულის დროს, რაზე შეიძლება მირჩიოთ, როგორ მოვიქცე, რაიონში ვარ და კიდევ კარგა ხანს ვერ მივალ ექიმთან. ქალბატონი წერს. დაღლილობის შეგრძნება სიარულის დროს აქ ეს ნაკლებად არის ასოცირებული პირდაპირ ვენურ დაავადებასთან. პირველ რიგში ქალბატონის ასაკი არ ვიცი, არ ვიცი მისი კომორბიდები, ანუ თუ აქვს თუ არა რამე თანხმლები პათოლოგია, ამიტომ ცოტა გამიჭირდება სამწუხაროდ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. ერთადერთი რაც შემიძლია გირჩიოთ ადგილობრივი საშუალებები, რაც გამოიყენება გელი რო იხმაროთ, ელასტიურსაც ვერ გირჩევთ, რომ ადვილად დაღლა სიარულის დროს შესაძლოა იყოს არტერიული პათოლოგიის მაჩვენებელი, ამიტომ ეს კომპონენტი აუცილებლად უნდა გამოირიცხოს, იქიდან გამომდინარე, რომ მე ვერ გირჩევთ ამ წუთში სამწუხაროდ ვერაფერს. შემდგომი კითხვა, რაც ლაივის დროს არის შემოსული, მასტექტომიის შემდგომ განვითარებული ლიმფოსტაზის სამკურნალოდ თუ უწევთ რეკომენდაციას ტრიკოტაჟის ტარებას და რა ინტენსივობით, რა თქმა უნდა, უწევთ მუდმივად, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი და ძალიან ეფექტური საშუალება იმისთვის, რომ არ მოხდეს ამ ლიმფოსტაზის პროგრესირება. მოგესალმებით, ვარ 29 წლის, ქალბატონი, მაწუხებს ქვემოყიდურების სიმძიმე და გამოხატული ვარიკოზი. ვსვამდი დეტრალეთს, მაგრამ კუჭი გამიღიზიანა, დისკომფორტი ვერ ვიხმარე კომპრესული გეტრები. დავიწყე ვარიქსინალის დალევა. იცით რა, კიდევ ერთხელ მე ვერანაირად ვერ დავაკავშირებ ამ წუთში მედიკამენტთან ამ ჩივილს, ეს როგორც აღნიშნე ქალბატონის მიერ იყო დასმული შეკითხვა. სჯობს რომ მიმართოთ პირველ რიგში გასტროენტეროლოგს, გაარკვიოთ რატომ არის გამოწვეული ეს ტკივილი და შემდგომ რა თქმა უნდა ისევ მან იმ ექიმთან მიბრძანდეთ, ვინც დაგინიშნათ ეს წამალი, ან მიმართოთ სხვა ექიმს, ეს თქვენი არჩევანია და იმის მიხედვით შეერჩეს მედიკამენტი, თუმცა პირველ რიგში რა თქმა უნდა გასტროენტეროლოგს მიმართეთ. ხო, იგივე პრობლემა აქვს ქალბატონს და იგივეს გირჩევთ. რაც შეება ხანგრძლივობა მედიკამენტოზური თერაპიის, როგორც აღნიშნე, მთელი ზაფხულის პერიოდში, რა თქმა უნდა, ეს მოიცავს 3 თვე და შეიძლება მეტიც მიიღოთ. თუ არანაირი გვერდითი ეფექტი არ აქვს, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მუდმივად სვათ. წელიწადის ცხელ პერიოდში, არაცხელ პერიოდში მედიკამენტოზური თერაპია ერთობა იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე მოდის სიმპტომები და დაავადება ხდება სიმპტომური. ამ შემთხვევაში არის რეკომენდებული მედიკამენტოზური ჩარევა. მოკლედ, ჩვენ რომ ნელ-ნელა წავიყვანოთ დასასრულისკენ ჩვენი ლაივი,
მე ვეცადე მაქსიმალურად ამომწურავად გამეცა ყველა თქვენს მიერ შემოსულ კითხვაზე პასუხი, თუმცა მოდის გიხდით თუ ვინმე უყურადღებოთ დამრჩა ამ ლაივის დასრულების შემდეგ აუცილებლად მეც და კომპანიის წარმომადგენლებიც დეტალურად გადავხედავ და ვეცდებით რომ პირადად ანუ ამ ჩატში გიპასუხოთ თქვენს მიერ დასრულ კითხვებზე, ხო? და კიდევ ერთხელ მინდა, რა თქმა უნდა, მადლობა გადავუხადო ჩვენს მასპინძელ კომპანიას, ArtPharma-ს და ამ შვენიერი წამოწყებისთვის, რასაც ქვია პროექტი Liveმედი. და საბოლოოდ კიდევ ერთხელ გირჩევთ, გამოიჩინოთ სიფრთხილე, დარჩეთ სახლში, მოусმინოთ ჩვენს ეპიდემიოლოგებს, გავითვალისწინოთ ყველა მათი რეკომენდაცია, პირადი ჰიგიენა მეტად მნიშვნელოვანია, ხშირად დავიბანოთ ხელები. მე როგორც ხედავთ, ახლა კლინიკიდან გერთვებით, იმიტომ რომ ამ დრომდე ვმუშაობდი, არ ვარ აღჭურვილი, იმიტომ რადგან მუშაობ ეგრეთ წოდებულ სუფთა ზონაში, ანუ აქ პაციენტებთან არ მაქვს შეხება, თუმცა რა თქმა უნდა, პაციენტებთან მუშაობის დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ექიმები ვიყენებთ ამ დამცავ საშუალებას და ყველა იმ რეკომენდაციას, რაც არის მოწოდებული. იგივეს გირჩევთ თქვენც. დარჩით სახლში მაქსიმალურად, თუ აუცილებელი არ არის, ნუ გამოხვალთ გარეთ. თუ ძალიან გაუსაძლისი არ არის თქვენი სიმპტომები, ეცადეთ რომ მაინც ნუ მიხვალთ ექიმთან, რადგან რა თქმა უნდა, ავირიდოთ თავიდან ამ დაავადების გავრცელების რისკი. რაც გისურვებთ ჯანმრთელობას და ყოველივე არქს. იმედია მალე გადაივლის ეს პანდემია და უბრუნდებით ცხოვრების ჩვეულ რიტმს და ჩვენც უფრო ხშირად შევხვდებით ხოლმე. უღრმესი მადლობა ყურადღებისათვის. როგორც აღვნიშნე, შემოსულ ნებისმიერ კითხვაზე ვეცდებით, რომ მაქსიმალურად გაგცეთ პასუხი და არ დაგტოვოთ ყურადღებოთ. ახლა კი დაგემშვიდობებით. უღრმესი მადლობა ყველას, ვინც მისმენდა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კომპანია ArtPharma-ს.